ამასობაში მოვიდა ის დღე, რომელსაც საკმაოდ მოუთმენლად ველოდებოდი, იმიტომ რომ დღეს ისეთი ნივთი გვყავს სტუმრად, რომელსაც მე მგონი თქვენც საკმაოდ დიდხანს ველოდებოდით. Apple Vision Pro-ზე უნდა ვილაპარაკოთ დღეს. ყოველ შემთხვევაში დღეს უნდა დავანბოქსოთ. ნახოთ რა მოყვება კომენტაციაში, რას წარმოადგენს ვიზუალურად და შემდეგ ვიდეოში უკვე განვიხილოთ. სანამ ამას გავხსნი, მოდი უცებ გეტყვით ამის შესახებ ინფორმაციას, მაგრამ სავარაუდოდ რომ ყველამ ყველაფერი კარგად იცით, იმიტომ რომ Vision Pro-ზე მთელი ინტერნეტ-სივრცეა გადაჭედილი, მთელს YouTube-ზე მარტო ამის ვიდეოები დევს, TikTok-ზე, Instagram-ზე ყველგან სავსეა, მხოლოდ ამის ვიდეოები შესაბამისად, ალბათ უკვე ყველამ ყველაფერი კარგად იცით. მაგრამ მაინც გეტყვით, რომ არის ეგრეთებული VR მოწყობილობა Apple-ისგან. Убравот როგორც VR მოწყობილობას, ეგეთ პოზიციონირებას არ უკეთებს Apple-ი და ცოტათი სხვა რაღაცას გვთავაზობს. რას მაგას ნახავთ და გაჩვენებთ შემდეგ ვიდეოში, მაგრამ დღეს მოდი დავიწყოთ რა უკვე unboxing-ი, იმიტომ რომ მე დიდხანს ველოდებოდი ამას. მოდი ერთ დროულად გავხსნი. ყოველ რა ხდება ეს ყველაფერი შესაბამისად საკმაოდ საინტერესოა რა ხდება შიგნით, იმით რომ პირველი პროდუქტია Apple-ისგან ესეთი სტილის შესაბამისად კომპლექტაციას თან უცნაური უნდა იყოს, ცოტა ახალი უნდა იყოს და მაგათ მაინტერესებს. კაი, მოდი. ეგრევე ეს არის. ეგრევე ეს ხდება ყუთში. პირველ რიგში მე მგონი საკმაოდ კომპაქტური, იმიტომ რომ უფრო დიდ რაღაცას ველოდებოდი. სიმართლე რომ გითხრათ, ვიდეოდან ალბათ ეგრე უფრო ჩანს, მაგრამ საკმაოდ კომპაქტურია და თან საკმაოდ მსუბუქია, იმიტომ რომ მე მგონა რომ საკმაოდ ძიმე იქნებოდა, მაგრამ კაი, მოდი ამას გადავდებ აქეთ. აი ესე, თქვენც დაინახოთ. ჯერ ნახოთ სხვა რაღაცეები რა მოყვება ყუთში. ეს ოკეი. Vision Pro. მოდი ქვედა მხარეს გავხსნი. ქვევით გვაქვს ინფორმაცია და ეგრეთ წოდებული ნაჭერი. ერთი შეგვიძლია გავწმინდოთ ეს ყველაფერი. მერე გვაქვს ეგრეთ წოდებული ეს light seal cushion-ი. ხო, ეს არის შუქის დასამალი, ესე რომ ვთქვათ, უბრალოდ აი აქ ჯდება. დაახლოებით ესე ჯდება, რო იცოდეთ, მაგრამ იქ გაჩვენეთ მერე რა არის და რისთვის გამოგვადგება ეს, ან თუ გამოგვადგება, იმიტომ რომ ამას თვითონ უყენია და რამდენად კომფორტული იქნება ის, მაგის მიხედვით არის ეს რა არის, მოკლედ ნახავთ. მერე აქ რა გვაქვს, აქ საკმაოდ მძიმე ინსტრუქცია. ოკეი. ყველანაირად გამოსახულება, კი არ და რა სადრა ღილაკია, რა არის, როგორ გამოიყენო და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი მეორე ბენდი, ეგრეთ წოდებული, ანუ თავზე გასაკეთებელი, რომელიც, როგორც კი ვნახე, ბევრად კომფორტულია ვიდრე ის, რაც ახლა უკეთია. ხო, ეს არის, აი ესეთი ტიპი, მოიცადე გავარკვიო უცებ. აჰა, ესეა. ხო, აი ესე ჯდება, მოკლედ თავზე. ამასაც ვნახავთ როგორ არის. გვაქვს დამტენი, თვითონ ეს დამტენის თავი, Type-C შესაძლებელი, გვაქვს კაბელი, ასევე Type-C, Type-C-ა რა თქმა უნდა და გვაქვს ეგრეთ წოდებული ელემენტი, რომელიც ამუშავებს ამ ჩვენს Apple Vision Pro-ს. ო, ეს საკმაოდ საინტერესოა. ეს არის ჩვენი დამტენი, ოღონდ დამტენი არ არის და ამის მეშვეობით მუშაობს ეს ჩვენი Apple Vision Pro. ამის გარეშე ვერ ჩავრთავთ, რომ იცოდეთ, შესაბამისად ეს უნდა იყოს დატენილი ან დენში იყოს სულ შეერთებული. აი ესე, ამაზე ერთსალი Type-C შესაძლებელი გვაქვს, საიდანაც თვითონ იტენება ეს. იდეაში ამის მეშვეობით მუშაობს დაახლოებით 2-დან 3 საათამდე. მეტი სამუშაო დრო არ აქვს ამ ჩვენს Apple Vision Pro-ს. ეს მაინტერესებდა, იმიტომ რომ საკმაოდ განსხვავებული, ეგრეთ წოდებული შესაერთებელი აქვს დასაკავშირებელი Vision Pro-სთან. კაი, მოდი. ამებს გავაკროპ. ხო, დავლაგდით უცებ და ახლა მოდი თვითონ Vision Pro-საც შევხედოთ. გავხსნი ამას, მოუხსნი ამას. ამოვიღებ ამას. და მოვყარი მასალა ესეც, ამასაც დავაგდებ. ეს რაღაც მოგწრა. და ეგ არის, აი ახლა იქნება ის მომენტი, რასაც ბევრი ელოდებით და მეც ველოდები. ტადა! ეს არის ჩვენი ისეთი ლამაზია,
მაგრამ სავარაუდოდ ისე მალე დაისრება და ესეთივე ბზინავი აღარ იქნება ძალიან მალე. ამიტომაც მაქსიმალურად მოვეცადო რომ წინ ხელი არ მოვკიდო. მაგრამ ხალხო, ეგრევე იმას ვიტყვი რომ საკმაოდ მსუბუქია, ანუ არ ველოდებოდი რომ ესეთი მსუბუქი იქნებოდა. მაგრამ არა, თქვა ესეთი მსუბუქიც არ არის როგორც ჩვეულებრივი სათვალე ან რაღაც მაგდაგვარი. ესე იგი გვაქვს ჩვენ ეს, რომელიც დგება აქ. Ro shuki naklebi gaataros magnitzia ratkma unda qualaferi ari es ari da aris meore zoma amis ai es romelis upro ganier saxezia gatvlili amitomats me ise amas davtoveb ai ese tsan kai materia pirlo rikshi da ulamazesia magram isto ise tsalian bevrisgan gavige ukve ro tsan ara komfortulia ditkhans rotsa giketia ai am მეგრეწოდებული headstrap-ით, ამიტომაც ეს რომ მოყვება კომპლექტში ძალიან მაგარია და ბევრად კომფორტულია, მაგრამ არ ვიცი, შეჯერებით მხოლოდ ის შემიძლია თქვა, რომ როგორც ყველა Apple-ის პროდუქტი, იგივენაირად ლამაზად გამოიყურება. აი, ძალიან მაგარია დეტალები, ისეთი სასიამოვნოა, სანახავადაც ზოგადად, რომ შავი, რა თქმა უნდა, მოკლედ Apple-ის სტილშია ყველაფერი გაკეთებული, ისეთი кайია. ამას აქ აი ეს ეგრეთ წოდებული დასეტრიალებელი, აი ეს რომლითაც იჭიმება ეს უკანა მხარე და თავზე შესაბამისად უფრო მჭიდროდ ჭდება და აღარ მოძრაობს მერე ეს ჩვენი ვიჟენი. აი ეს გავიკეთოთ და დავატრიალოთ. ოჰო. ოჰო. აბა როგორია? არის ფუტურისტული თუ არა? არ ვიცი რანაირად გამოიყურები ახლა, ალბათ საკმაოდ სასაცილოდ. ერთ-ერთი ახლა შემიძლია ის თქვა, რომ წინ მოწובה ყველაფერი და ამ ადგილას მაქვს მთელი სიმძიმე. და ძალიან მეეჭება, რომ ეგრეთ წოდებულმა ამ ჩვენმა ელემენტმა დააბალანსოთ, რომ ელემენტი კიბეში კუდევს ირიტად ან მაგიდაზადებს, შესაბამისად უკან არანაირი წონა არ არის და მთელი წონა მოდის აი აქ ჩვენს ცხვირზე და სახეზე. შესაბამისად მაინც და მაინც კომფორტული ჯერჯერობით არ არის ჩემთვის, მაგრამ ალბათ ეს ყველაფერი მოსარგები. ვაუ. მოსარგები იქნება და აი ეს ტრეფიც მაინტერესებს როგორია და ალბათ ბევრად უკეთესი. აი ესეთი მარტივი მექანიზმით გამოწევ თუ არა ეგრევე ძრება და აი რავი. უმარტივესად cool. ძალიან კაია. ეხლა გავარკვიოთ ეს როგორი ტიპია და როგორ მუშაობს. არის შიგნით ამხარე, ან არის ესეა. აი ესე ჯდება. ესეც იგივენაირად. არა, ესე არ ჯდება, ესე ჯდება. გავარკვიე. აქ ეგრე მაგნიტზე ჩაჯდება. აქაც ჩაჯდა, მორჩა. ეხა სტანდარტული, ეგეც დაბლე VR მოწყობილობა გვაქვს. ისა და ის ამას გავიკეთებ და ნახოთ, აბა, ეხლა რა ხდება. უჰ, ძალიან პატარა თავი მაქვს, ხალხო, რა იცოდეთ. სად არის? აი აქ არის. ეს უნდა მოუჭიროთ. ამოკაჩეთ აი ესე. ეს ერთი და ზედა რეგულირება სადა გვაქვს? აი აქ გვაქვს. აჰა. ეს შემოწიე. ეს მიგვაკარი, აღარც დაღარ მოძრაობს. აჰა. კი, ხალხო, ბევრად კომფორტულია ესე. იმიტომ რომ ეხლა ამ ადგილზეც არის წონა გადანაწილებული, შესაბამისად სახეზე იმდენად აღარ მოწובה. ეს ჩვენი მთლიანი მოდი დავარქვა კომპიუტერს, მაგრამ ყველაფერი აქ არის, აი აქ, აბსოლუტურად. ჰა, სანამ ჩავწავ კიდე, მოდი უცებ ვიზუალზე მოგიყვებით, რომ ის თუ ისე ძალიან Apple სტილშია. და პირველი შტაბეჭდილებები სწორედ ეგეთი მაქვს, რომ უფრო მეტად მსუბუქია ვიდრე ველოდებოდი და უფრო მეტად პატარაა ვიდრე ველოდებოდი, იმიტომ რომ ეს ადგილი ცრება, აი ეს ეგრეთ წოდებული ვაიზორი შეიძლება დავარქვა და თვითონ არის ძალიან პატარა. ანუ თხელია და არ მეგონა რომ ესე თხელი იქნებოდა, იმიტომ რომ სხვა VR მოწყობილობთან შედარებით ის თვითონ თხელია. ეს ყველა რაც მაქვს გატესტილი, ყველა დიდია და უზარმაზარია და თანაც ყობის ხარისხით, აი ბევრად პრემიალურია ვიდრე სხვა დანარჩენი. მოკლედ, ამისლიან გაყიდოთ, რა თქმა უნდა, დავდებთ, მაგრამ მოდი ახლა შევაერთოთ. ჩავრთოთ და ნახოთ, აბა, რა წარმოადგენს თან იმედია დატენილია. პირველ რიგში, აი ეს მაინტერესებდა, იმიტომ რომ მექანიზმი აქვს ესეთი ახალი. და თან ისეთი მექანიზმი აქვს, რომელიც წესით არ იხსნება. ესე იგი, აქ ჩავდეთ და აქ ჩავკეთეთ. აჰა. აი ეს და უკან ამხარეს არის ეს ყველაფერი. Cool. მე მგონი უკვე ჩაირთა. არა მგონია. წავედი. აჰა.
ესე იგი, პირველად გვარეგისტრირებინებს ჩვენს თვალებს. Თითქოს გვიჭირავს ამ ხელაძე და ავტომატურად აყენებს თვითონ ამ თვალებს. ანუ რა ზომაზე გაქვს თვალები, მაგას აყენებს. Opa, Apple-ის ლოგოა. Apple-ის ლოგოა და ყველაფერს ხედავ გარშემო. Და რა თქმა უნდა, ის hello დაეწერა დიდად, რომელიც ყველა Apple-ის მომხმარებელს მე მგონი ძალიან უყვარს. Face ID-მ ვერ ვიცნო, მაგრამ ახლოს მიიტანე, რომ აი ნახე, ყველა Apple-ის პროდუქტი ზუსტად იგივენაირად ახლოს მიიტანე თუ არა iPhone-ი, ეგრევე მეუბნება რომ setup Apple Vision Pro. Continue. ზოგი სანამ ტელეფონი setup-ი მიდის. ეს ჩვენ გვასწავლის რა უნდა გავაკეთოთ. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ ხელებს უნდა შევხედოთ, რომ დაასეთაფოს. ეხა ფლიპ. ოღონდ ერთი რამაგარი sound design-ი აქვს საერთო ჯამში, იმიტომ რომ ყურებში აი ძალიან მაგარია, ძალიან სასიამოვნოა. თვალის setup-ი გავაკეთე ახლა მე, რაღაცეები მომანიშნინა. ზოგადად. ხო, ეს გვაქვს ახალი, რო იცოდეთ ხალხო, ეგრეთ წოდებული Optic ID, ანუ აქამდე თუ ქონდა Face ID, ოღონდ Face ID ქონდა ტელეფონებში, აქ გვაქვს Optic ID, ანუ თვალების მეშვეობით ხდება ამ ყველაფრის unlock-ი, ეგრეთ წოდებული. შესაბამისად, თქვენი თვალები თუ არ იქნება, სხვის თვალებზე არ იმოქმედებს, თუ პასკოდი არ იცის, რა თქმა უნდა. ძალიან უცნაურია, მინდა გითხრათ, ჯერჯერობით, იმიტომ რომ თვალებით, სადაც იყურები, მაგ ადგილს ნიშნავ. ანუ აი ეგ არის დასამუღამებელი ჩემი აზრით და წესით, რა ვიცი, მე მგონი მარტივად შევეჩვია უკვე. ანუ ავტომატურად მინდა ეს თავსკროლო და თითი მივაჭირო, რაღაც ეგეთი. და უბრალოდ თვალებით უნდა გავწიო. თავსაც კი არ ამოძრავებ, თვალებით ხდება მოძრაობა. ეხა მე იდეაში თვალებს ამოძრავებ, რომ თქვენ დაინახოთ რამე, მაგრამ რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ ხედავთ. Apple Pay არ გინდა. Ara, ambas ver da adept sadmiro. Kada ikhadot, okay, don't share. Kamagaria. Ano roisodet ekh kheli moukide, ragats panjeras da akhlos moutsie, shorts gautsie da sadmi. Okay. Wow. Next. Look at the window corner. Kutkheshi ro moukidot, kutkheshi shegulia gauzardot an daopa. Khalkho, ras interesova. Aba. ეს ჩვენი ნაცნობი ინტერფეისია უკვე, როგორც ყველამ კარგად ვიცით. ოპა,